ევროპარლამენტარი რასა იუკნევიჩიანე გვერდება ბრიუსელიდან ის გაგვიზიარებს ბრიუსელის ხედვას მოგესალმებით ხალბატონო რასა მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში მარტივი ფორმულა დღეს ჩვენი გადაცემის პრემიერაა და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვთანხმდით მასში მონაწილეობაზე Thank you very much for invitation. დიდი მადლობა მოწვევისათვის. 8 ოქტომბერს ევროპარლამენტში უკვე ახალი შემადგენლობით გამართება სესია, სადაც განიხილავენ საქართველოს საკითხსაც, უკვე მოგვიანებით რეზოლუციას მიიღებენ. ჯოზეფ ბორელის მოხსენებას მოვისმენთ და საინტერესო ამ დოკუმენტურადაც ასევე რა გზავნილები იქნება, რა მთავარი სულისკვეთება აისახება ამ დოკუმენტში, რეზოლუციაში თუ შეგიძლიათ უკვე ამის შესახებ გარკვეული დეტალები გაგვიმხილოთ. No, I don't have details yet. I just know that it will be good and not yet decision then finally, but პარტიის იდეებს. ეს არის პარტია, რომელსაც მე წარმოვადგენ. მე ვიცი რომ ჩვენს გუნდში ჩვენ გვაქვს ძალიან ცალსახა პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება. ჩვენ ყველაზე აქტიური პოლიტიკოსები ვიყავით ჩვენი გუნდიდან, ვცდილობდით რომ დავხმარებოდით საქართველოს. ევროპულ გზაზე, ევროკავშირთან ახლოს. And this is why we are close to Georgian people. Да, სწორედ ამიტომ გვგრძნობთ კავშირს ქართულ ხალხთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც, რა თქმა უნდა, ხმას აძლევენ საქართველოს ევროკავშირში ყოფნას და არა მის დაბრუნებას რუსეთში. რუსეთის გავლენის სფეროში. ეგრეთ წოდებულ რუსულ სამყაროში. და საქართველოს ხელისუფლების ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო რა საპასუხო რეაქციები შესაძლოა მიიღოს ბრიუსელმა ამის შესახებ ფორმულამ? არაერთი ექსკლუზიური ინფორმაცია გაავრცელა ბოლო დღეებში წყაროზე დაყრდნობით, ერთ-ერთი ეხებოდა იმას, რომ შესაძლოა უვიზო მიმოსვლა დადგეს საფრთხის ქვეშ. დავად ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ თბილისში განაცხადა, რომ მაგიდაზე დევს ეს საკითხი. შესაძლოა არჩევნებამდე უკვე აიძრას ეს საკითხი რაღაცა ფორმით, მაგალითად სრულად აკრძალვა არ მოხდეს უვიზო მიმოსვლის, მაგრამ ეს უკვე შეეხოს გარკვეულ კატეგორიებს. ჩვენ ელჩმა გვითხრა, რომ ეს მოხდება მხოლოდ მას შემდეგ, თუ არჩევნები არასამართლიანად, არადემოკრატიულად გაუმჭვირვალედ ჩატარდა. მაგრამ მანამდეც ხომ არ ველით რაიმე სახით უკვე ამ საკითხის დაძვრას? Look, of course, debate will be very tough and დებატები იქნება საკმაოდ ინტენსიური. Everything we და ჩვენ ავსახავთ რეზოლუციაში ყველაფერს. რაც გვესმის, რისი მოწმეებიც ვართ, რასაც თვალს ვადევნებთ. ის რაც ხდება საქართველოში. რა თქმა უნდა, ყველა ის სიტყვა უკვე იქნა გამოცხადებული ბიძინა ივანიშვილის მიერ წარსულშიც. ყველა ის განცხადება, რაც მან გააკეთა, იყო არაშესაფერისი, ის არ გმობდა რუსეთს რუსული აგრესიისათვის 2008 წელს, არამედ მან დაგმო ამჟამინდელი ოპოზიციის წარმომადგენლები ამისათვის. ჩვენ ასევე გვესმის ოპოზიციის რეპრესიებთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები, ესეც არ იქნება, რა თქმა უნდა, კარგი ნაბიჯი. რა შეეხება უვიზო მიმოსვლას, არ ვიცი ამის შესახებ ინფორმაცია როდის გამოქვეყნდება, თუმცა მე უკვე თბილისში ვიმყოფები სექტემბრიდან მოყოლებული. Possible და ისიც აღვნიშნე
maybe decision in the future. Რომ სამომავლოდ შეიძლება იქნას მიღებული მსგავსი გადაწყვეტილება, უვიზო მიმოსვლის გაუქმების შესახებ. ეჭვმეპარება რომ ეს ახლა მოხდება. თუმცა ჩემი გადმოსახედიდან ეს არის ჩემი პირადი აზრი. თუ სიტუაცია გაუარესდება და თუ სიტუაცია კიდე უფრო ანტიდემოკრატიულ კურსს აიღებს და თუ საქართველო იქ უფრო დაუახლოვდება ბელორუსიას ევროკავშირის ნაცვლად, მაშინ რა თქმა უნდა რუსული სტილის პოლიტიკოსები სხვათაშორის ეგრეთ წოდებული მსგავსი სანქციების ჩათვლით უბრალოდ მინდა და შემეხსენებინა, რომ საქართველო არ შეუერთდა რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, რომელიც განახორციელა ევროკავშირმა, რაც პრინციპში ეწინააღმდეგება იმას, რომ იმაზრს, რომ საქართველოს სურს ევროკავშირის წევრობა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უნდა იყოს სრულ სოლიდარობაში ევროკავშირის საგარეო კურსთან. დღეს ეს ასე არ ხდება. არ ვიცი იგივე მოხდება თუ არა უვიზო მიმოსვლასთან აკავშირებითაც მომავალში. თუ ადამიანები გაყვებიან ქართული ოცნების პოლიტიკას უკრაინასთან აკავშირებით, სანქციებთან დაკავშირებით და ასევე ის ტყვილები, რასაც ისინი ავრცელებენ. It's like Kremlin არჩევნებთან დაკავშირებით ძალიან ჰგავს კრემლის ნარატივს. European Union is trying to build ანუ ისე ხდება, რომ ევროკავშირი ცდილობს ხანგრძლივი გრძელვადიანი სამშვიდობო ურთიერთობების განვითარებას ევროპულ კონტინენტზე, ცდილობს დაეხმაროს უკრაინას ომში გამარჯვებაში დაახლოებით ისევე როგორც წარსულში ევროპული სახელმწიფოები გაერთიანდნენ ჰიტლერის დასამარცხებლად. დღესაც ანალოგიური სიტუაცია გვაქვს და ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება დებატების დროს, ნამდვილად გაჟღერდება მნიშვნელოვანი ინფორმაციები. ევროპარლამენტშიც ორ კვირაში შესაბამისად ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ დავარწმუნოთ ჩვენი მეგობრები, ადამიანები საქართველოდან, რომ მათ გვერდით ვართ, სურს დავეხმაროთ ქართულ ხალხს, იქცნენ ევროპული ოჯახის ნაწილად, მაგრამ მეორეს მხრივ wants to join EU they ფაქტია, რომ ყველა ქვეყანას, რომელსაც სურს იქცეს ევროკავშირის წევრად, უწევს შესაბამისობაში იყოს შესაბამის კრიტერიუმებთან. რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ რას ნიშნავს იყო ევროკავშირის წევრი. რას ნიშნავს იდგე ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. მე ვერ ვხედავ ვერანაირ შეტყობინებას, ვერანაირ ძალისხმევას ქართული ოცნებიდან, განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. რომ წინ წაიწიოს ევროპულ გზაზე. ეს არ არის ევროპული გზა, რასაც ხედავთ დღეს. ჩვენ გვესმის სხვადასხვა ტიპის შეტყობინებები, რომელსაც მივყავართ სხვა მიმართულებით პოლიტიკოსების მხრიდან. უბრალოდ ბოლოს ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი ხართ და მინდა ერთ საკითხზე გთხოვოთ თქვენი, ასე ვთქვათ, მოსაზრების, მოლოდინის გაზიარება, თუ შეგიძლიათ. ამერიკის ხმამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ უკვე შემუშავებულია სანქციები ივანიშვილის მისამართით ამერიკაში და ამერიკის ხმა ასევე ამბობს, რომ ეს უახლოეს მომავალში უკვე გახდება ცნობილი. ასევე ფორმულას წარმო გაარკვია, რომ ივანიშვილმა მიიღო გზავნილი, რომ ამერიკა კობახიძის მთავრობასთან კომუნიკაციას წყვეტს. ეს ნაბიჯები, როგორც გამოცდილ პოლიტიკოსს მინდა კითხოთ, ამ დროისთვის არსებული შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, შესაძლოა თუ არა ვიხილოთ ამერიკის მხრიდან უკვე არჩევნებამდე. ჩვენ ვისაუბრეთ ევროკავშირის დამოკიდებულებაზე, რომ არჩევნების შემდეგ განიხილება ასეთი რადიკალური ზომები. უფრო თამამი ხომ არ იქნება ვაშინგტონი? Look, I cannot say nothing more than it was mentioned in the statement. მე იმაზე მეც ვერაფერს ვიტყვი პრინციპში, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა მედია საშუალებებში უკვე საჯაროდ გაცხადდა. I'm not able to know what მე რა თქმა უნდა არ მაქვს ინფორმაცია იმას დაკავშირებით, ამერიკის შეერთებული შტატების ის გაკეთებას ცდილობს, მაგრამ შეტყობინება, რომელსაც ის არცელებს, არის საკმაოდ ცალსახა და სწორიც ჩემი აზრით. ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი
და სანქციებისკენ მიიწევენ სწორედ და ამას მოყვება მეტი სანქციები მე ვფიქრობ რომ ისინი აკეთებენ ამას they are doing this because for me I will be very frank and open I don't think that Bizinaivanishvili მე გულახდილად რა ვთქვა არ ვფიქრობ რომ ბიზინაივანიშვილი როდესაც ის პრემიერ-მინისტრი იყო როდესაც გამარჯვა არჩევნებში და ვიცით რომ ის არის დამფუძნებელი ქართული ოცნების საფინანსებს რა თქმა უნდა პარტიას financing so he never been pro-european so ვიტყვი რომ ის არასოდეს ყოფილა ჩემთვის პრო-ევროპელი and I understand more უფრო მესმის ყოველ ჯერზე როდესაც ვისმენ მის განცხადებებს რომ target მას ჰქონდა ერთგვარი მიზანი და იმედი რომ საქართველო არ იქცეოდა ევროკავშირის წევრად არასოდეს იმიტომ რომ ეს არ შედის მის ინტერესებში მის ინტერესებში შედის მისი ბიზნესი ფული და საკუთარი პოლიტიკა რომელიც უფრო არის დაკავშირებული რუსეთთან ვიდრე ევროკავშირთან ვინაიდან ის არ არის ევროპელი მან არის ის რას გულისხმობს ევროპული პოლიტიკა ან რას ნიშნავს დემოკრატია მას ნიშნავს დემოკრატიულად ქვეყნის მართვა შესაბამისად ეს არ შედის მის ინტერესებში საერთოდ მის ინტერესებში შედის ძალაუფლება ფული და ეს ფაქტი რომ საქართველო იყოს რაც შეიძლება ახლოს რუსეთთან დემოკრატია way of life და კონდეს არა დემოკრატიული სახელმწიფო მე ასე ვფიქრობ და სამწუხაროდ არსებობს აი ეს მტკიცებულება რომ ჩემი ვარაუდი არის სწორი იმედია შეიცვლება სიტუაცია ხალხის გადაწყვეტილების წყალობით სხვა გზას ვერ ვხედავ ადამიანებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ევროპარლამენტიდან ვერავინ გააკეთებს იმაზე მეტს ვიდრე თავად ქართულ ხალხს შეუძლია ჩვენ ვერ ვიქნებით უფრო ქართველები ვიდრე თავად ქართველები არიან სწორედ ამიტომ ხედავთ ამ არჩევნებს განვიხილავთ ამ არჩევნებს როგორც რეფერენდუმს თუმცა აქ კიდევ ერთი საკითხია ხელისუფლებამ უნდა მისცეს მოსახლეობა თავისუფალი არჩევანის საშუალება და ჩაატაროს არჩევნები გამჭვირვალედ სამართლიანად. ბოლოს ძალიან მოკლედ გითხავთ, წინას არჩევნოდ გიხილავთ საქართველოში. და არა. No, not myself maybe, but of course following election. მე თავად არ დავესწრები ამ პროცესს, თუმცა ჩვენ თავს ვადევნებთ საკმაოდ ყურადღებით არჩევნების პროცესს, ყავს ელჩები, ასევე ყავს დამკვირვებლები, რომლებიც აუცილებლად დაესწრებიან, არ ვიცი რამდენი იქნებიან და კონკრეტულად რომელი ინსტიტუტის წარმომადგენლები, თუმცა აუცილებლად დავწმუნდებით იმაში, რომ გამოვიძიებთ inside the country but information will come. დარღვევებს ინფორმაცია ჩვენ აუცილებლად შემოგვია ობიექტური ინფორმაცია მიუხედავად იმისა, მე ვიქნები ქვეყანაში თუ არა, იმიტომ რომ ჩვენი წარმომადგენლები უკვე მუშაობენ ადგილზე და აკეთებენ შეფასებებს. ჩვენ ვიღებთ ყოველკვირეულად ინფორმაცია საქართველოსთან დაკავშირებით. ჩვენი ფაილები მოდის როგორც ლიტვიდან, ასევე ევროპული საელჩოებიდან, ევროპული კომისიის წარმომადგენლები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ამ საკითხზე, ისინიც აგროვებენ სრულ ინფორმაციას ყველაფერთან დაკავშირებით. შესაბამისად ჩვენ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია და ეს არის მარტივად გასაგები, გასაშიფრი ინფორმაცია თუ ვიღაცა საქართველოს ქართულ ოცნებაში ფიქრობს რომ შეუძლიათ რაღაც დამალონ და დემოკრატიული ქვეყნები ვერ დაინახავენ ამას ისინი ცდებიან ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ რა თქმა უნდა ეს ასე არ მოხდება ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა რასაც იუკნევიჩიანე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.